ჩვენ ყველანი ვიცნობ ჩალვა თავტუხაშვილის იყო პატრიოტი ამ ქვეყნის იყო სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრი წლების განმავლობაში და მრავალ ძალიან სახიფათო ოპერაციაში მიუღია მონაწილეობა საქართველოს სახელით საქართველოს გულისათვის და ეს ადამიანი პროკურატურის ერთთვიანი გატაცების შემდეგ ძალიან მაღალი ალბათობით მრავალგზის წამების შემდეგ ამ ადამიანმა ვერ გაუძლო არასე დაასრულა სიცოცხლე. Მე ვფიქრობ, რომ ყველას მოვალეობა, როგორც საზოგადოების, ისევე პოლიტიკოსების, რომ არაფერი არ დარჩეს ამ საქმეში გამოუძიებელი. Როგორც ჩანს, საქმე გვაქვს იმასთან, რომ მისგან ცდილობდნენ გამოძალვას სხვადასხვა ჩვენებების, სხვადასხვა ადამიანების წინააღმდეგ და იმის გამო, რომ მან ეს არ გააკეთა, აი ამის გამო დადგა ეს ლეტარული აღსასრული. Ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ საქმე არ დარჩეს გამოუძიებელი და დამნაშავეები დაისახლოს.